მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. მე ვარ პოეტი ქეთევან დოლიძე. ხუთი წიგნის ავტორი, მეექვსე წიგზე ამჟამად მუშაობ. გურამ რჩეულიშვილის პრემიის ლაურეატი და იენის უნივერსიტეტის პროფესორის ჰაინც ფეინრიხის მიერ გერმანიაში და სტამბულ ქართულ მწერალთა კატალოგში შეტანილი. ეხლა წაგკითხავთ ჩემს ნოველას, მინიატურულ ნოველას და რამოდენიმე ლექსს. „წყალობა“ მიქაელ მთავარანგელოზის სახელზე. ყველას მიაკითხა, ვისაც მისი დასაქმება შეეძლო. ჟურნალებისა და გაზეთების რედაქციებში, გამომცემლობებში, ტელევიზიაში, კერძო კომპანიებში და თქვენ წარმოიდგინეთ მერიაში და ქალაქის საკრებულოშიც კი. მისი ადგილი ამ ქვეყანაზე არსად იყო. გადაწყვიტა მარტო ემოქმედა, ამჯერად სრულიად უცნობ ადამიანთა სამყაროში. ეს იქნებოდა ერთგვარი ექსპერიმენტიც. გრძნობდა, დიოგენეს ფარნით დადიოდა და ადამიანებს ეძებდა. ვაკის პარკიდან ჭავჭავაძის გამზირს ფეხით გაუღვა. თავისუფლების მოედნამდე თითქმის ყველა დაწესებულების კარზე დააკაკუნა და სამსახური ითხოვა. ეუბნებოდა, რომ პოეტი იყო, რამდენიმე წიგნის ავტორი, გურამ რჩეულიშვილის პრემიის ლაურეატი, გერმანიაში და სტამბულ ჰაინც ფეინრიხის ქართულ მწერალთა კატალოგში შეტანილი და ჭურჭლის მრეცხავის ადგილს ეძებდა. ან და რაიმე უბრალო ვაკანსიას. უმრავლესობა უცნაურად უყურებდა. ზოგმა გურამ რჩეულიშვილის არ იცოდა, ვინ იყო, მით უმეტეს ჰაინც ფეინრიხი. რაც შეეხება ჭურჭლის მრეცხავის ადგილს, ინგლისურისა და კომპიუტერის ცოდნა მოსთხოვეს. სასაცილოა, სატირალი რომ არ იყოს, ჭეშმარიტად ბრძენის ნათქვამია. მაგრამ ეს ადგილიც არსად აღმოჩნდა მისთვის. ზოგი ზემოდან უყურებდა, ზოგი ქვემოდან, მხოლოდ ერთადერთ ჩუახნის ქალბატონს თვალები გაუფართოვდა და ცრემლები დაევსო. ეტყობოდა, წერლობის ფასი კარგად იცოდა. მაშინა გამოტრიალდა და ქაშუეთთან ძალიან დიდი სასწაული მოხდა, გული რომ არ გაუსკდა. ამდენი უარი არასოდეს მიუღია. ფიზიკურადაც ძალიან დაიღალა. ფეხის ძირების ტკიოდა. უფრო მეტად კი სული. სამების ტაძრის ახალგაზრდა შემოქმედთა ცენტრში მეგობრის საღამო უნდა ყოფილიყო. დაწყებულზე ძლივს მივიდა. დარბაზი სავსე იყო. ვიღაცამ ადგილი დაუთმო. პოეზიის საღამო ისე დამთავრდა, ერთი სიტყვაც არ გაუგონია. ბოლოს კამიდან ძლივს წამოდგა, ტაძარში შევიდა, სანთლები დაანთო. უცნობმა გამყიდველმა ქეთევანის ხატი აჩუქა თავისი მფარველის. უფალს მადლობა შესწირა და წამოვიდა. სამების გამოსასვლელთან მათხოვრებს მოეყარათ თავი. რაც ხურდა ფული ჰქონდა ჩამოვრიგა. ერთ-ერთმა ჰკითხა, მოწყენილი რატომ ხარო? პოეტი ვარო, უპასუხა. თუ პოეტი ხარ, ლექსი გითხარიო და ტაძრის წინ პოეზიის საღამო გაიმართა. თავისი წიგნებითაც დაასაჩუქრა. გაოგნებულ გახარებულთ, მოწყალებისათვის ხელის გაჯდაც კი ავიწყდებოდა. აღარ ეთმობოდათ ერთმანეთი. მეორე დღეს მეგობრისაგან შეიტყო, რომ მიქაელ მთავარანგელოზის ხსენების დღე იყო. ამ დღეს მთავარანგელოზ მიქაელს ჯოჯოხეთიდან სულები ამოყავდა და თუ კი ადამიანები მის სახელზე წყალობას გაიღებდნენ, მათი მიცვალებულების სულები გაიხარებდნენ. ვინ იცის, როგორ სჭირდებოდათ იმ ქვეყნის მკვიდრებს ამ ქვეყნიური წყალობა? სუსტად სამი პურის ფული ჰქონდა. მგზავრობის თანხა ვერსად მოჩხრიკა. არა უშავს. რამენაირად წავალდა, ჩაილაპარაკა და თონისკენ გაქანდა. სამი ისეთი ცხელი პური მომეცი, ხელები მეწოდეს, უთხრა ნაცნობ მეგობრას, რომელმაც ორწუში ცხელი შოთები ამოუყარა, ქაღალდში გაუხვია და ფულის გამორთმევაც არ უნდოდა. თანხა მაინც დაუტოვა და გაჩერებისკენ გაიქცა.
წყნეთიდან ვაკისამებამდე ვიღაც უცნობმა მანქანით ელვის სისწრაფით ჩაიყვანა. სამების შესასვლელთან, სამი ცხელი პურით, მიქაელ მთავარანგელოზის სახელზე მათხოვრები დააპურა და თავისი ზღაპრის სამი პურის ამბავი გაახსენდა. ისეთი ბედნიერი იყო. სახლში უფულოდ როგორ უნდა დაბრუნებულიყო, აღარც დარდობდა. არა უშავს, რამენაირად წავა, გაიფიქრა და მის წინ მეზობლის მანქანა გაჩერდა. წყნეთში ხომ არ მოდიხარო, დაუძახა მძღოლმა. და ისე ვის საოცარი გრძნობა დაეუფლა, სულში უფლის სტუმრობა რომ ჰქვია და შიგნით ჩაბნელებულ კუთხე კუნჯულებსაც რომ ანათებს ხოლმე. მეზობელს სახლამდე უნდოდა მიეყვანა, მაგრამ მადლობა გადაუხადა და მანქანიდან თონესთან ჩავიდა. სხვისთვისაც ხომ უნდა მიეცა სიკეთის გაკეთების შესაძლებლობა. მით უმეტეს, რომ სახლში არც პური ჰქონდა და არც პურის საყიდელი ფული. ორი ცხელი პური ღიმილით შეზახა ნაცნობ მეგობრეს. იმედია ჯიბისკენ ხელს არ წაიღებ. გაისმა თონეში ჩაყოდებული ადამიანის ხმა. არც ვაპირებ, ოღონდაც მიქაელ მთავარანგელოზის სახელზე გაეცი წყალობა. მიქაელ მთავარანგელოზის სახელზე გაიმეორა მეპურემ. ღმერთმა გაგახაროსო და ცხელი პურით ხელები რომ ეწოდა ოჯახი დააპურა. ინსულტიანი დედა ცუდად ყავდა. რამდენიმე წელი გვერდზე გადაბრუნება არ შეძლო. წმინდა ნინოს სახელობის ტაძრიდან საზიარებლად მოძღვარი ჩამოიყვანა. ძალიან უნდოდა მადლიერების ნიშნად ეკლესიისათვის რაიმე შეეწირა. უცებ ძველებური ვერცხლის ჭიქისკენ გაეგცა თვალი. მოძღვარს მიუტანა. მიქაელ მთავარანგელოზის სახელზე მინდა შევწიროდა გაოცებული დარჩა, როცა მისგან შეიტყო, რომ უახლოეს დროში ვერცხლის ბარძიმი უნდა ჩამოესხა და თუ სურვილი ექნებოდა, ძველებურ ჭიქასაც გადაადნობდნენ და ბარძიმის ნაწილი გახდებოდა. სიხარულით დათანხმდა, მეცხრეცაზე დაფრინავდა. ამდენ დღესასწაულს გული ძლივს გაიტევდა და იცით რა ერქვა მოძღვარს? მამა მიქაელ. მცირე ხნის შემდეგ ქაშუეთის ტაძრის წინ მეგობარმა პოეტმა მიქაელ მთავარანგელოზის ხატი აჩუკა, რომელიც გულში დიდხანს ჰქონდა ჩაგრული. ძალიან უყვარდა მიქაელ მთავარანგელოზი. ეს მინიატურული ნოველაც მისი შეწერილია.